მოგესალმებით, ვიწყებთ მეორე კლასის ფიზიკის გზამკვლევის პრეზენტაციას. ეს გახლავთ გამომცემლობა ფოტონის გრიფირებული სახელმძღვანელო მეორე კლასის ფიზიკის სახელმძღვანელო, რომლის ავტორები გახლავთ ქალბატონი ირმა, ლორია და ნინო ქემოკლიძე. მოგახსენებათ, მეორე კლასში ისწავლება ორი თემა. ეს არის მექანიკური მოვლენები და სითბური მოვლენები. სახელმძღვანელოში თემა მექანიკური მოვლენები სამთავად არის დაყოფილი. პირველი თავში არის მოცემული ენერგია, მეორეში მუშაობა და ენერგია, ხოლო მესამეში წარმოშობა. მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის დაგეგმის და დაამირების პროცესში მნიშვნელოვანი როლი ენიჭება კომპლექსურ დავალებას. როდესაც ვიწყებთ რაიმე თემის, რაიმე საკითხების შესწავლას, აი საკითხებზე მუშაობის პროცესს, ან სასწავლო პროცესს, მოსწავლეებს ჯერ ვაცნობთ კომპლექსურ დავალებას და ეს კომპლექსური დავალება მათ ვადგილებთ მოცემული თემის და საკითხის უკეთ გაგებას. როგორც ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ, მოცემულია ორსეტიანი ცხრილი. პირველ სეტში მოცემულია თემა მექანიკური მოვლენები, ხოლო მეორე სეტში ამ თემის შესაბამისი კომპლექსური დავალებები, რომლებიც მინდა, რომ წარმოგედგინოთ მოცემული სახელმძღვანელოს თან მიმართებაში. დღეს ჩვენ განვიხილავთ კომპლექსურ დავალებას კატაპულტას. ეს კომპლექსური დავალება მიზნად ისახავს თემის ფარგლებში სამის მოცნება ენერგიის დამუშავებას. მოდით ახლა უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ მოცემულ დავალებაზე. როგორც გითხარით, თემა გახლავთ მექანიკური მოვლენები, აქვე ხედავთ მითითებული არის საათების რაოდენობა, ეს არის საათების სავარაუდო რაოდენობა, ეს არის რეკომენდაციის სახით მოცემული, აგრეთვე მთავარ საკითხებს ხედავთ, მოცემულია მექანიკური მუშაობა, მექანიკური ენერგია, სიმძლავრე, ეს გახლავთ მთავარი საკითხი. აგრეთვე სახელმძღვანელო და მითითებულია შესაბამისი პარაგრაფები. ეს არის მეორე თავი, პირველი პარაგრაფი და მეხუთე პარაგრაფი. ჩათვლით გვერდი 24-დან გვერდი 27-ის ჩათვლით, რომელსაც შემდეგ კიდევ უფრო დაწვრილებით შევხედი. აგრეთვე აქვე არის მოცემული ძირითადი საკითხი, რომელიც უკვე ვისაუბრა. ქვეს საკითხები, ეს არის სიმძიმის ძალის მუშაობა, პოტენციური ენერგია, კინეტიკური ენერგია, ენერგიის გარდაქმნა, მექანიკური ენერგიის მუდმივობის კანონი, დრეკა დეფორმირებული ზამბარის პოტენციური ენერგია. ქვეცნებები გახლავთ მექანიკური მუშაობა, მექანიკური ენერგია. და როგორც უკვე გახსენეთ, გრძელვადიანი მიზანი არის სამის მიცნობა ენერგია და აქვე მითითებული არის შედეგის სტანდარტიდან, თუ რა შედეგზე გაიყვანს მოსწავლეს ამ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა. მოდით ახლა გავიცნოთ კომპლექსური დავალების პირობას. კატაპულტი არის იარაღი, რომლის მეშვეობითაც სპიანტის დიდ ბანძილზე, ბენთის გარეშე. მას იყენებდნენ ჯერ კიდევ ანტიკურ ხანაში. წარმოიდგინეთ ხარ ანტიკური დროის მებრძოლი და თქვენი ამოცანა ააწყოთ ისეთი კატაპულტები, რომელიც ბრძოლაში იქნება ეფექტური ისვის სხვადასხვა მანძილზე. ახსნათ მისი მოქმედების პრინციპი. გამოიკვლიოთ, რა ფაქტორებია კატაპულტის მოქმედება დამოკიდებული, რა უნდა გაუთვალისწინოთ ბრძოლის დროს. როგორც მოგეხსენებათ, კომპლექსურ დავალება მოითხოვს რაიმე პროდუქტის, შექმნას მოსწავლეების მხრიდან და ამ შემთხვევაში აი აქ კომპლექსურ დავალების პირობაშიც ჩანს, თუ რას თხოვთ მოსწავლეს, რას ვამალებთ მოსწავლეს. დაამზადეთ კატაპულტის მოდელი ან სქემატური ნახაზი და წარმოადგინეთ თქვენი არგუმენტირებული დასკვნები პრეზენტაციის სახით, თქვენ მითითებული PowerPoint-ის პრეზენტაცია. შემდეგ კი საუბარია შეფასების კრიტერიუმებზე, რომელზედაც ახლა მოგახსენებთ. აი ეს გახლავთ კომპლექსური დავალების შეფასების კრიტერიუმები ნაშრომში, ნაშრომის პრეზენტაციისას ხაზგასმით წარმოაჩინეთ და შემდეგ არის მოცემული შეფასების კრიტერიუმები, რომელსაც დაწვრილებით განვიხილავ ეტაპებზე, როდესაც გადავალ, მაგრამ რაზეც მინდა ახლა გავამახვილო ყურადღება არის ის, რომ თითოეულ კრიტერიუმს თან ახლავს თუ რომელი ცნების, რომელ კვიდე წარმოადგენისკენ იყავს მოსწავლე აი ამ კითხვით. აი მაგალითად, როგორ მუშაობას ასრულებს დრეკადობის ძალა ტვირთის გასროლისას,
როდის არის ეს მუშაობა დადებითი, უარყოფითი და ხედავთ, ეს არის სამიზნეცნება, ენერგია და მეორე მკვიდრი წარმოდგენა. თუ როგორ წარმართოთ სასწავლო პროცესი, ამის გააზრებაში დაგვეხმარება აქ წარმოდგენილი ცხრილი. პირველად ეს ხედავთ მოცემულია კომპლექსური დავალების პირობა, უკვე გაგაცანით, შემდეგ ჰიპერლინკების სახით არის წარმოდგენილი რესურსების სახელმძღვანელოდან დამატებითი რესურსები, ქვეცნება, ქვესაკითხებია მოცემული, რომელზეც უკვე ვისაუბრე, სამიზნეცნება, ენერგიისკენ მიემართება ეს ყველაფერი და მოდით ახლა მე შემიძლია გაგაცნოთ რესურსების სახელმძღვანელოდან, აი აქ არის მოკლედ ჩამოწერილი, რა თქმა უნდა ამას ჩვენ სახელმძღვანელოშიც ვნახავთ. ეს არის ჰიპერლინკის სახით მოცემული, აგრეთვე მინდა შევეხო დამატებით რესურსებსაც და რომელიც ნამდვილად უხვად არის წარმოდგენილი და მინდა აღვნიშნო, რომ აქ არის ძალიან ბევრი რესურსი. აქ არის როგორც სხვადასხვა ონლაინ რესურსები, ასევე ტელესკოლის გაკვეთილები დიდი რაოდენობით და აი ამ რესურსების სიმრავლე არის იმიტომ, რომ თქვენ მეტი არჩევანი გქონდეთ და მეტად გქონდეთ იმის საშუალება, რომ შესაძლებლობა რომ შეარჩიოთ თქვენი საგაკვეთილო პროცესისთვის შესაბამისი რესურსები. აქვე არის წარმოდგენილი პერიოდი, თუ რა ნაბიჯები, თუ რაც საჭიროა კომპლექსური დავალების შესრულებისთვის. ნახეთ, პირველი ეტაპი მოიცავს ერთ გაკვეთილს, მეორე ეტაპი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეშვიდე გაკვეთილს, მეორე ეტაპი დაყოფილია სამ ნაბიჯად, ასე ვთქვა, და პირველ ნაბიჯზე მოგახსენეთ ახლა, მეორე ნაბიჯზე სამი გაკვეთილი, მესამე ნაბიჯზე ორი გაკვეთილი. რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ თქვენი შეხედულებით სამად გაანაწილოთ ეს გაკვეთილები სხვადასხვა ეტაპებზე და სხვადასხვა ნაბიჯების შესაბამისად. შემდეგ მე მინდა თქვენ ყურადღება გამოახვილოს საკვანძო კითხვაზე. საკვანძო კითხვა არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი კომპლექსური დავალების, რადგან ზუსტად საკვანძო კითხვა მიანიშნებს მოსწავლეს მოტივაციაზე, რაც მას უნდა ქონდეს მთელი კომპლექსური დავალების შესრულების პროცესში. და ეს არის კითხვა, რომელზეც უნდა იფიქროს მოსწავლემ კომპლექსური დავალების კეთების პროცესში. კომპლექსური დავალების კეთების პროცესში ჩვენ უნდა გავახლოთ მთელი რიგი აქტიურობები და გამოვიყენოთ მთელი რიგი რესურსები. ეს რაც წარმოგიდგინეთ უკვე, ეს არის ზოგადი ჩარჩო. და ახლა ზოგადი ჩარჩო, ახლა გადავიდეთ კონკრეტული აქტიურობების განხილვაზე, რომელსაც განახორციელებთ, რათა მოსწავლეებმა წარმატებით შეასრულონ კომპლექსური დავალება. თუ როგორ წარიმართება კომპლექსური დავალებაზე მუშაობის პროცესი, ამის გააზრებაში ჩვენ დაგვეხმარება აი ეს სამსვეტიანი ცხრილი. ცხრილი იყოფა რამდენიმე ნაწილად. პირველ ნაწილში აქ არის ნახეთ პირველი ეტაპი, შემდეგ არის მეორე ეტაპი და მეორე ეტაპი დაყოფილია კიდევ სამ ნაბიჯად. და მოდით ახლა დაწვრილებით მივყვეთ და განვიხილოთ აი ეს სამსვეტიანი ცხრილი. მოდი დავიწყოთ პირველი ეტაპიდან. პირველი ეტაპი ეს არის კომპლექსური დავალების ფორმა. მოდით მე მინდა ჯერ შევეხოთ სანამ კომპლექსური დავალების ფორმაზე და მის აქტივობებზე და რესურსებზე ვისაუბრებ და მოდით თან ცხრილი განვიხილოთ. პირველ სვეტში მოცემულია რესურსები, მეორე სვეტში მოცემულია იდეები აქტივობებისთვის, ხოლო მესამე სვეტში კი მოცემულია ცოდნის აგებაზე, ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვები. პირველი ეტაპი ეს გახლავთ კომპლექსური დავალების ფორმა. ანუ პირველ ეტაპზე მასწავლებელი აცნობს მოსწავლეებს თუ რა ფორმით უნდა წარმოადგინონ დავალება, თუ რა ფორმის თუ ვავალებთ კომპლექსური დავალების წარმოდგენას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი და ამ კომპლექსური დავალების გაცნობას და მისი ფორმის გარკვევას შეიძლება მთლიანად მოხმარდეს ერთი გაკვეთილი. ანუ კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, რომ აი ამ პირველ ეტაპზე ვაცნობთ კომპლექსური დავალების პირობას და კომპლექსური დავალების ფორმას, თუ რა ფორმით უნდა წარმოადგენენ კომპლექსური დავალება. მოცემულ კომპლექსურ დავალებაში, როგორც უკვე აღნიშნე, მოსწავლეებს ევალებათ კატაპულტას მოდელის დამზადება.
ამიტომ აქ არის შესაბამისი რესურსები, რაც აი დაეხმარებათ ფორმის გარკვევაში, კომპლექსური დავალების ფორმის გარკვევაში მოსწავლეებს. აი აქ არის მაგალითად, აი გავაცნოთ რა არის მოდელი. შეიძლება მოსწავლებმა უკვე აქ გაკეთებული მსგავსი კომპლექსური, სადაც თქვა მოდელის დამზადება მოითხოვება, იყო მოთხოვნა და ახლა მაშინ შეიძლება უბრალოდ კითხოთ და გავახსენოთ ისე დაუსვათ კითხვები, თუ რა არის მოდელი, გადაუმზადები აქ თუ არა მოდელი. და შემდეგ მივაწოდოთ აი ეს ინფორმაციო რესურსი, რომელიც აი აქ არის წარმოდგენილი მოდელის გაცნობა. და მე მინდა ახლა გაჩვენოთ აი ეს ინფორმაციო რესურსი, სადაც საუბარია იმაზე, თუ რა არის მოდელი. მე შევხედავთ ახლა, გარდა ამისა, აქ არის წარმოდგენილი კატაპულტის მოდელი, თვითონ აი კატაპულტაზე ინფორმაცია მოცემული. ჩვენ შეგვიძლია ახლა აქ მოცემულ კატაპულტის მოდელს გავეცნოთ. აი ესეთი მოდელის, ასეთი რესურსია წარმოდგენილი, სადაც არის ინფორმაცია მოცემული ვიდეოა, რომელიც შეეხება კატაპულტს და რა თქმა უნდა ბავშვებისთვის საინტერესო იქნება და რა თქმა უნდა, როდესაც ვაცნობთ კომპლექსურ დავალებას, ნამდვილად კარგი დამხმარე რესურსი იქნება, თუ როგორ მუშაობს კატაპულტი და რა წარმოადგენს კატაპულტი, რომ გავაცნოთ ამის შესახებ. ახლა გადავიდეთ მეორე სლაიდზე. აქ არის მოცემული იდეები აქტორებისათვის. ჩვენ უკეთ ფაქტობრივად ნაწილობრივ ვისაუბრეთ აი ამ სლაიდზე, ანუ კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა, ერთი აქტივობა ერთი, შემდეგ კომპლექსური დავალების ფარგლებში, შეფარგლებში შესაქმნელ პროდუქტზე ინფორმაციის მიწოდება. და როგორც უკვე აღნიშნე, თუ უკვე იციან მათ კატაპულტ მოდელი რას წარმოადგენს, შეიძლება გავახსენოთ და კითხვები დავუსვათ, რომელიც აი აქ მოცემული ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვები ნამდვილად დაგეხმარებათ. მოდით ახლა გადავიდეთ მეორე ეტაპზე, რომელიც არის კომპლექსური დავალების შინაარსი და რომელიც დაყოფილია სამ ნაწილად. როგორც უკვე აღნიშნე, მეორე ეტაპი შეეხება კომპლექსური დავალების შინაარსს, მოსწავლეს ეხმარებით იმის გააზრებაში, თუ რა შინაარსი უნდა ჩადოს კომპლექსური დავალების შესრულებაში. და როგორც ხედავთ, აი აქ თითოეულ ეტაპზე, თითოეულ ნაბიჯზე ყურადღება კონცენტრირებულია კომპლექსური დავალების შეფასების კრიტერიუმებზე. და როგორც ხედავთ, აი გამოყოფილია, გაფერადებულია ეს კრიტერიუმები, რომ იყოს გამოყოფილი და კარგად ჩანდეს. ნახეთ, ახლა მე წაგიკითხავ პირველ კრიტერიუმს და ეს სამსვეტიანი ცხრილი კი გვეხმარება, რომ მოსწავლე მივიყვანოთ ამ შეფასების კრიტერიუმის პასუხამდე. რომელი ენერგია გააჩნია დრეკა დეფორმირებულ სამყარას, როგორ იცლება ეს ენერგია და რომელი ძალის მუშაობით განისაზღვრება ამ ენერგიის ცვლილება. მეორე, როგორ მუშაობას ასრულებს დრეკადობის ძალა ტვირთის გასროლისას, როდის ეს მუშაობა დადებითი უარყოფითი. დიახ, აი ეს არის ზუსტად ის შეფასების კრიტერიუმი, რომელსაც აი ამ ნაბიჯი ერთი და დავეხმაროთ მოსწავლებს, რომ მივიყვანოთ ამ შეფასების კრიტერიუმის პასუხამდე. აქ არის, როგორც ხედავთ, მოცემული ცხრილი, რომელშიც მოცემულია რესურსები, მოდით მე დავიწყებ იდეები აქტორებისათვის და ასევე კითხვები. მოდი დავიწყებ რესურსები. რესურსებში მოცემულია სახელმძღვანელოს პარაგრაფები, მოცემულია აგრეთვე სხვადასხვა ინტერნეტ რესურსები, მათ შორის ცეკათორმეტის პლატფორმა არის გამოყენებული, აგრეთვე სხვა რესურსები და წარმოდგენილია ტელესკოლის შესაბამისი გაკვეთილები. მოდით ახლა განვიხილოთ ეს რესურსები და მე ამას რესურსების განხილვას დავიწყებ სახელმძღვანელოში მოცემული რესურსებით. როგორც აღნიშნა უკვე წიგში, ეს არის თემა მექანიკური მოვლენები თავი მეორე და აი აქედან პირველი პარაგრაფიდან აიწყება. აქ არის როგორც თეორიული მასალა მოცემული, აგრეთვე მოცემულია სხვადასხვა სავარჯიშოები. ახლა ვე გაჩვენებთ, ყველა პარაგრაფის ბოლოს არის სავარჯიშოები, რომელიც დაეხმარებათ მიღწევის გამოყენებაში მოსწავლეს პრაქტიკულ მუშაობაში და აგრეთვე აქ მოცემული არის რესურსი პრაქტიკული სამუშაო.
პრაქტიკული სამუშაო, რომლის მიზანი გახლავთ მარტივი მოდელის შექმნა ენერგიის გარდაქმნის დემონსტრირებისათვის. აი ეს გახლავთ სახელმძღვანელოდან რესურსები, როგორც გითხარით, ასევე წარმოდგენილი არის ტელესკოლის რესურსები. აი აქ ხედავთ ერთ-ერთ მათგანს. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ახლა. ეს შეეხება ფიზიკის გროვს, ეს შეეხება კინეტიკური და კინეტიკური და პოტენციურ ენერგიას თემა გახლავთ. აი ეს გახლავთ და ტელესკოლის გაკვეთილია მოცემული. აქ უნდა შევეხო ფეტის სიმულაციებს ვირტუალურ ლაბორატორიას. თქვენ ხედავთ, აი ეს სიმულაცია მოსწავლეს კარგად დაეხმარება ენერგიის მოდმილობის კანონის და ენერგიის გარდაქმნა ურთიერთგარდაქმნის თემის საკითხის გააზრებაში. გარდა ამისა, ასევე ვირტუალურ ლაბორატორიაში წარმოდგენილია ჰუკის კანონი, რომელიც ნამდვილად დაეხმარება კომპლექსური დავალების შესრულებაში და იმ საკითხების გააზრებაში, რომელსაც მოითხოვს ეს კომპლექსური. აი ეს გახლავთ ეს სიმულაცია, რომელიც შეეხება ჰუკის კანონს. ახლა კი მოდი გადავინაცვლოთ მეორე სვეტზე, ეს არის იდეები აქტივობისათვის. რა თქმა უნდა, ეს რესურსები, რომლებიც წარმოგიდგინეთ, ყველაფერი ეს არის ის, რაც უნდა გამოვიყენოთ სხვადასხვა აქტივობებში. სახელმძღვანელოდან შესაბამისი მასალის გაცნობა, ჩვენ უკვე ნახეთ ეს რესურსი, ვირტუალური ლაბორატორიის ექსპერიმენტის ჩატარება და მსჯელობა ენერგიის გარდაქმნაზე და დრეკადი დეფორმირებული ზამბარის ენერგიაზე. რა თქმა უნდა, აქაც არის შესაბამისი რესურსები, მეთქენ წარმოგვიდგინოთ ორი უკვე აქედან დანარჩენებს თვითონაც შეგიძლიათ გაეცნოთ. დიახ, შემდეგი უკაცრავად. დიახ, შემდეგ პრაქტიკული სამუშაო. როგორც მოგახსენეთ, სახელმძღვანელოში წარმოდგენილი არის სხვადასხვა სალარჯიშოები, ამოცანები, რომელიც შეიძლება გამოიყენოთ აი ამ აქტივობისთვის, როდესაც გვინდა ბავშვებმა შეესრულონ პრაქტიკული სამუშაო. აქვე გახსოვთ, იყო აქტივობა სახელმძღვანელოდან მარტივი მოდელის შექმნა ენერგიის გარდაქმნის დემონსტრირებისათვის. ეს იყო VIII, რომელიც ჩვენს განვიხილეთ და აქვე არის მოცემული შეკითხვები, რომელთაც დაეხმარებით მოსწავლეებს ცოდნის აგებაში და მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ არ არის აუცილებელი მხოლოდ ზუსტად აი ამ სახით, ამ თანამედროვეობით დაუსვათ შეკითხვები. ეს როგორც უკვე აღვნიშნე და გავიმეორებ, ეს არის სარეკომენდაციო საკითხ სახის კითხვები და თქვენ შეგიძლიათ სხვა მსგავსის ეს შეკითხვებიც დაუსვათ ბავშვებს და გამოიყენოთ და რა თქმა უნდა ეს შეკითხვებიც გამოიყენოთ თქვენ საკაკოთილო პროცესში, რაცა დავეხმაროთ მოსწავლეებს მოცემული ნაბიჯზე, მოცემული შეფასების კრიტერიუმის პასუხამდე რომ მივიყვანოთ. ახლა მოდით განვიხილოთ ნაბიჯი 2. ნაბიჯი 2 შემდეგ შეფასების კრიტერიუმებს მოიცავს. როგორ დაამზადე კატაპულტის მოდელი? რა სახის ენერგია აქვს კატაპულტ სამაგრ ზამბარას გასროლამდე, როდესაა ეს ენერგია მაქსიმალური და რაზეა დამოკიდებული? მე თქვენ გაჩვენეთ ჰუკის კანონის შესაბამისი სიმულაცია. აი აქ კიდევ სხვა რესურსებიც არის, რომელიც მიიყვანს მოსწავლეს აი ამ კრიტერიუმის პასუხამდე. აქ არის მოცემული რესურსებში თქვა ენერგიის გარდაქმნა როგორ ხდება და აგრეთვე მოცემული არის C14 პლატფორმიდან სიმულაციები, აგრეთვე ტელესკოლის გაკვეთილები. შემდეგი, როგორ შეაფასებთ კატაპულტის სიმძლავრეს? აგრეთვე სახელმძღვანელოდან არის შესაბამისი არაგრაფები მოცემული და შესაბამისი სავარჯიშოები, რომელიც დაეხმარება სხვადასხვა აქტივობებში, დამხმარე სხვადასხვა აქტივობებში არის ეს დამხმარე რესურსები და მოდი ნახოთ ახლა რა აქტივობებს თავაზობთ აი აქ. სახელმძღვანელოდან შესაბამისი მასალის გაცნობა, რესურსების გაცნობა, ეცნობიან სხვადასხვა ვიდეო ინსტრუქციას თუ როგორ დაამზადო კატაპულტი პრაქტიკული სამუშაო. სავარჯიშოების სახელმძღვანელოდან რაზეც უკვე მოგახსენეთ და მე მინდა ახლა გაგასწრებთ ერთ-ერთი ვიდეო რესურსი, რომელიც დაეხმარება მოსწავლეებს თუ როგორ დაამზადონ კატაპულტი. მინდა წარმოგიდგინოთ აი ეს მოდელი, აი ეს
ეს ვიდეო რესურსი, რომელიც გვიჩვენებს, თუ როგორ შეიძლება ძალიან მარტივად დავამზადოთ კატაპულტი და ვფიქრობ, რომ მოსწავლეებს ნამდვილად დაინტერესებს კატაპულტის დამზადება. იმდენი საინტერესო რესურსი რა არის. ასევე შევეხები სამოსვლას და შეგვიძლია მოსწავლეებს დაუსვათ კითხვები, როდის და რა შემთხვევაში გამოიყენება კატაპულტი, რა ენერგია გააჩნია კატაპულტის ერთის გასროლამდე, როგორ გამოიყენება ეს ენერგია, რომელ ფიზიკურ სიდიდეზეა დამოკიდებული და როდის რა იგი მაქსიმალური, რას გვიჩვენებს და როგორ გამოიყენება სიმძლავრე. აი ამ კითხვაზე მაგალითად ეს კითხვა შეიძლება დავუსვათ, როდესაც მაგალითად გარდა სახელმძღვანელოსა გაიცნობიან ტელესკოლის რესურს, რომელიც აქ არის წარმოდგენილი. აი ეს არის რაც მინდოდა მეთქვა მეორე ნაბიჯზე. მოდით ახლა განვიხილოთ მესამე ნაბიჯი. მოდით გავაცხოთ ჯერ კითხვებს. ენერგიის რა გარდაქმნები მიმდინარეობს კატაპულტის ტვირთის გატყორთვის დაწყებიდან ტვირთის დავარდნამდე და სრულდება თუ არა მექანიკური ენერგიის მიდინობის კანონი ამ დროს? რაზეა დამოკიდებული ტვირთის ფენის სიშორე? როგორი ფორმის ტვირთი უნდა აღიღოთ, რომ შევამციროთ მექანიკური ენერგიის დანაკარგი? ნახოთ რა რესურსებია მოცემული, ან შეიძლება წარმოგიდგინეთ, რაც დაგეხმარება, თუ მოსწავლეები მიყვანოთ ამ კითხვის პარაპასუხამდე და ისე დაგეგმოთ თქვენს კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა და თქვენი საკაკუთილო პროცესი. აქ არის მოცემული პრაქტიკული სამუშაოსთვის თავის შემაჯამებელი სავარჯიშოები და ტესტები და აგრეთვე წარმოდგენილი არის სხვადასხვა ინტერნეტ რესურსი, მათ შორის იგივე ფეტის სიმულაციები და მინდა აღნიშნო აქვე, რომ აი ეს აქ წარმოდგენილი ფეტის სიმულაცია, რომელსაც ახლა მე გაჩვენებ, დაეხმარება, ძალიან კარგად დაეხმარება მოსწავლეს კითხვაზე პასუხის გაცემაზე, რაზეა დამოკიდებული ტვირთის ფრენის სიშორე? როგორი ფორმის ტვირთი უნდა ავიღოთ, რომ შევამციროთ მექანიკური ენერგიის დანახარჯი? მოგეხსენებათ, რომ მერვე კლასში მოსწავლეები არ მასწავლეთ ჩვენ ბავშვებს კუთხით გასროლების სხეულის მოძრაობას, მაგრამ აი ამ ფეტის სიმულაციას, აი ამ ლაბორატორიაში დაკვირვებით, მათ შეეძლებათ აი ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. და მოდით ახლა ვნახოთ. აი ეს არის ის, რაზეც გესაუბრებოდით და ვნახოთ ახლა როგორ შეიძლება ეს გამოვიყენო მე საკაკუთილო პროცესში. შეიძლება მოსწავლე ეს ჩვენი შეიძლება ეს ქვენახი სხვადასხვა კუთხით მიმართოთ და ეს შედეგადაც იქნება ფრენის სიშორე. რა თქმა უნდა, მოსწავლეებმა შეიძლება დააკვირდნენ ფრენის სიშორეს ამით და რა თქმა უნდა, ეს დაეხმარებათ კრიტერიუმის კითხვაზე პასუხის დასაცემად. აქვე არის მოცემული სხვადასხვა ფორმის ჭურვი, რაც შეიძლება გამოიყენონ და ძალიან ალბათ საინტერესო და სახალისო იქნება ასევე ბავშვებისთვის აი ამ სიმულაციის გამოყენება. ვიდეოები აქტივობებისათვის: ვირტუალური ლაბორატორიის ექსპერიმენტის ჩატარება, უკვე ალბათ ფიტრაზეც ეს სიმულაცია რაც წარმოგიდგინეთ, რომ შეიძლება ბავშვებს გამოიყენონ, შეგვიძლია გამოვიყენოთ გაკვეთილზე და ვაჩვენოთ ეს როგორ მოძრაობს, თქვა, ფანახიდან გასროლილი ჭურვი და იმის მიხედვით იმსჯელონ კატაპულტაზე. კატაპულტას მუშაობის პრინციპის განხილვა. რა თქმა უნდა, აქაც შესაბამისი რესურსები უკვე არის მოცემული და შეგიძლიათ გამოიყენოთ. აგრეთვე შეგიძლიათ გამართოთ დისკუსია და რაშიც დაგეხმარებათ აქ წარმოდგენილი კითხვები, მაგალითად, რას ეწოდება გასროლილი სხეულის ფრენის სიშორე? აი დაუსვათ კითხვა, რას ნიშნავს ფრენის სიშორე? როგორ გამოითვლება სიმძიმის ძალის მუშაობა? როგორ მუშაობას ასრულებს ჰაერის წინააღმდეგობის ძალა და როგორ აიხსნება იგი ტვირთის მექანიკური, აისახება იგი ტვირთის მექანიკურ ენერგიაზე? სხვა შორის იქ სიმულაციაში ამის საშუალებაც არის, რომ აი წინააღმდეგობაც განიხილოთ ჰაერის წინააღმდეგობად და ასე შემდეგ. ამის შემდეგ უკვე ფაქტობრივად დასრულდება კლასში მუშაობა კომპლექსურ დავალებაზე და უკვე ველოდებით, რომ მოსწავლეებმა წარმოადგინონ თავიანთი
პრეზენტაციები. და ბოლოს სამსეტიანი ცხელის ბოლოს მოცემულია შეკითხვები განმავითარებელი შეფასებისათვის. აი მოდით გავეცნოთ რამდენიმე მათგანს. აღწერე როგორ წარიმართა დავალებაზე მუშაობის პროცესში. ანუ უკვე როდესაც პრეზენტაციებს წარმოგიდგენენ მოსწავლეები და უკვე მიდის შეჯამება მუშაობის იმ პრეზენტაციებთან ერთად, რაც მათ წარმოადგინეს, შეგვიძლია ეს შეკითხვებიც დავუსვათ. ახსენი, რატომ შექმნენი კატაპულტის მოდელი? რას გააკეთებდით სხვაგვარად ახლა რომ იწყებდე დავალებაზე მუშაობას და ასე შემდეგ. აი ეს კითხვები ნამდვილად დაგვეხმარება შეფასების კრიტერიუმებთან ერთად, რომ შევაფასოთ მოსწავლის ცოდნა, შევაფასოთ მოსწავლის ნამუშევარი, მაინც თუ როგორ იმუშავა მან კომპლექსურ დავალებაზე და დაგვეხმარება, რომ მოსწავლებს შევაფასოთ განმავითარებელი შეფასები. აი ეს გახლავთ ის, რაც მინდოდა მეთქვა თქვენთვის, თემა მექანიკურ მოვლენებთან დაკავშირებით, შერჩეულ კომპლექსურ დავალებაზე, რომელიც სახელწოდებაც გახლავთ კატაპულტა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.